წელი დავიწყებ, იმიტომ რომ არ ვიცით დასრულდება ეს ყველაფერი. როგორც ისეთ თქვენ ახალის წინ ჩვენ გიჩმა ულტიმატუმი წავუყენეთ რეალურ ახალ ხელისუფლებას და თხოვეთ მათ რომ ახალწლამდე შეეცვალათ ნარკოპოლიტიკა საქართველოში, კონკრეტულად მოხდარიყო ნებისმიერი ნარკოტიკის მოხმარების დეკრიმინალიზაცია და ჩემი მეგობრების 99% გარდაცვლილია. 80% გარდაიცვალა, ჯერ დაიწყეს პლანის მოწევა, აი ანაშა როკრია. მერე ანაშამ რო აღარ დააკმაყოფილათ, გადავიდნენ ნემზე, მორფსიკეთებდნენ. მერე კაკაინი და გერაინი დღეს ყველა საფლავში წევს. ამათგან 10% ციხეებში მოხვდა და გაუბედურდა. ჩემო კარგებო, მე ვთვლი, აი ახლა ესე მე ჩემი დამოკიდებულო, მე ვთვლი რომ ყველაზე დიდი დანაშაული ერის წინაშე და ახალგაზრდობის წინაშე ჩაიდინა გირჩმა, ორგანიზაცია თავის ჯაპარიძეთი, როა აი ძალიან ბრწყელი სიტყვები თუ ლაპარაკობს. ეს გირჩი გამოდიოდა იმისთვის, რომ საქართველოში მოსმონ ყველანაირი მორალი, განადგურონ ხალხი. კი ბატონო, ოღონდ ჩემი მე აქტიურობისტი ვარ ნარკო მსუბუქი ნარკოტიკების დეკრიმინალიზაციის და ზოგადად მიმაჩნია რომ ადამიანი საკუთარ თავს რას დამართებს მისი საქმეა, ასეთი იდეოლოგია მაქვს. მე მეც გეტყვით, არამხოლოდ მსუბუქ ნარკოტიკზე აქვს საუბარი, ჩემი აზრით უნდა იყოს სრული დეკრიმინალიზაცია, ნიშნავს რომ არც ერთ ნარკოტიკზე მოხმარებაზე და იმაზე რომ ადგილ თქვა ადამიანს აქვს თავისი მოხმარებისთვის ნებისმიერი ნარკოტიკი, ამისთვის ციხეში არ უნდა სვამდნენ და ამისთვის მე არ უნდა იყენებდნენ ამ ციხეში ჩასმულ თუ საპროცესო შეთანხმებით გამოშვებულ ადამიანებს, რომ შემდეგ გავიდნენ სხვა კრიმინალურ ჯგუფებზე. პლანეტის მთავარი პრობლემა დღეს არის ჭარბი მოსახლეობა. არ ფიქრობთ რომ ცოტა ესეთი უპასუხისგებლო მიდგომა, როდესაც ჩვენ მარტო ვიწრო ნაციონალისტური კუთხით ვუყურებთ ამ საკითხს, ხო? რომ ქართველები ვიყოთ ბევრი. ეს ისე ამერიკელებმა მე ვფიქრობ პლანეტის გადარჩენას და ჩვენ არა. Whether it's 90% plus of the world's opium supply, 90% fucking, that is a multi-billion dollar business. And if you think these fucking industrialist cocksuckers that are running the world are gonna leave that money behind, you're fucking crazy. Dude, they've got United States Army troops guarding Poppy Field. There's fucking so much heroin there. I mean, it's incredible. The fucking brother of the president of Afghanistan. His brother was selling heroin and getting paid by the CIA. I mean, god damn it. Heroin is absolutely addictive, okay? People who try heroin get hooked. Heroin is everywhere, okay? So you need to sell it. Someone's selling it. Who's selling it? I don't know, but 90% of it comes from this one place where we have to be to save our freedom. You can't criticize it, because if you criticize it, you're a shithead. You don't appreciate it. You know, it's a shame that nobody talks about Afghanistan anymore, considering how the war is far from over and remains the longest military quagmire in U.S. history. At this point, we should be asking ourselves a very important question. The Taliban, from their former stronghold here in Helmand Province, has put us in the weird position of being protectors of the largest crop of opium in the world. Wow, that's a lot of heroin and a lot of money being made. Multi-billion dollar business supported by powerful interests, which requires a steady and secure commodity flow. თავადები სუფრას უსედან, ჩვენ სკაცებს კი სისხლის სამურელად ერეგებიან. გამოჩვენა, ძალიან ყოჩაღია. პროვინციაში ყავს დაჭრილები და დაღუპულები. გადაცვლილია 7 სამხედრო მოსამსახურეს. თავდაცვის მინისტრმა კი ავღანეთში მყოფ სამხედრო მოსამსახურეების ოჯახებს მიმართა და განმარტა, რომ ქართულ ჯარისკაცებს საფრთხე არ ემუქრება. ავღანეთში ნატოში შეეწირა 3 ქართველი სამხედრო მოსამსახურე. თავადების სუფრასუს ხედან ქანშვილებს. ავღანეთში დაღუპული ქართველი ჯარისკაცი ვასილ ყულჯანიშვილი ავღანეთიდან საქართველოში ჩამოასვენეს. პირველ რიგში მე მინდა მივმართო ოჯახს და მიუსამძიმრო და
საკუთხრა მადლობა. ძალიან სევდიანი დღე არის, მაგრამ ამავე დროს ჩვენ ახსილი ვართ სიამაყით. გეტყვით, არა მხოლოდ სულ ნარკოტიკზე აქვს საუბარი, ჩემი აზრით უნდა იყოს სრული დეკრიმინალიზაცია. ჩვენ გიჩმა ულტიმატუმი წავუყენეთ რეალთა ხელისუფლებას ნებისმიერ ნარკოტიკის მოხმარების